ნამდვილობა ძალიან სერიოზულად გადასახედი და მოსაყვანი, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ნორმებთან და ადგილობრივი რეალობასთან შესაბამისობაში და ამაზე უნდა იმუშაოს და ასეთი გადაწყვეტილებები კონტექსტიდან ამოგლეჯილად და ჩაუხედავად საქმეში არ უნდა ხდებოდეს. იმ ცვლილებაში ასეთი რამ არის, რომ მთავრობას შეუძლია მოხსნას სტატუსი კულტურის სამინისტროს თანხმობით. და თუ არ დაეთანხმა კულტურის სამინისტრო, ამ შემთხვევაში მაინტერესებს რა ხდება. ევროინტეგრაციის გზაზე ჩვენთვის მე მგონი მნიშვნელოვანი უნდა იყოს ის და ვადევნებდეთ უნდა თვალყურს რას ფიქრობენ ჩვენი ევროპელი კოლეგები და როგორ რა სტრატეგიებს იმუშავებენ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კუთხით.